Че се мие салмето шоридан, здарова. Кана шепере би муки коронавирусе, агунтет канкитхуис трис шуфшуки. Ласур пилис гемашени игави сучентан коронас. Арути шамчине туара, кудис музика конда, однау шецулили, однау. Да хумроба иго эсети, ром коронас ბევრი ხუმრობს. ჯინგლის, ბა, ჩვენი მოფიქრებული არ იყო. მე მინდა შეგახსენოთ ტექსტი. მიმაკროლებს ოცნებებში სურვილიდან სურვილამდე კორონა. ო სურვილის გემოშენი იყავის ულჩემთან კორონა, რომელიც რო უსმენ სარეკლამო ჯინგლი არც აზრიანი ტექსტი არც ერთს არ აქვს, მაგრამ რას ნიშნავს? ო სურვილის გემოშენი. თან კლიპი გახსოვს როგორი იყო? რაღაც ხალი წავს აბაზანაში და ამ დროს იტალია ვენეციაშია და ეს გონდოლიერი მამაკაცი ამას უყურებს, ეს ამას ეპრანჭება და კორონას გაღეჭავს ისე სექსუალურად როგორ შენს, მაგრამ ნახევარ ფილას შეჭამს კორონას და მე ასე წევს აბაზანაში და ალბათ ფიქრობს რაღაცა, არ ვიცი რაზე. ხო, რაც არ უნდა უაზრო ყოფილიყო ნიკო, მე მგონი ის კორონა ჯობდა ის ასოციაციები. ნამდვილად, თანა თუ რაც დაგვიჭი. ეხა კორონას მიმებს მიმოვიხილავთ, იმიტომ რომ სასაცილო იყო არაერთი და ვიფიქრეთ რომ რახან ან თავიდან შესავლად რო აკეთოს, ვირა გვაგინებდნენ რომ გესმის ვითარების სერიოზულობა ამის და მიუხედავად ხანდახან გავიცინოთ. გავიცინოთ, მაგას ვაკეთებ და სხვა რაღა დაგვჩენია. სხვა რაღა დაგვჩენია, ხო. ეგ არის. ეგ არის. მე პირადად ხელებს ვიბან ხოლმე 18 წამი, რომ თითქოს ჩანდეს 80 წამი დავიბანე, მაგრამ ბოლო 0-2 წამი, თუ რაც 2 წამი რაც არის. პლუს მინუს 2 წამი ნიკო იქნება ეს ჩადებული, რომ არაფერს არ ცვლის. შენ როგორც უფროსი ასაკის კაცი, ცალფეხის ამარეში და უკვე რაც ფცოვანი ადამიანი. ვეღარი თქვი ეს ხმ ერთად თან გაცოცხლოს ესე იოლად. იმდენ მიმებს არ ნახულობ ხოლმე როგორიც ხვები, ხო? ამიტომ შენთვის შევარჩი სპეციალურად. კი. რაღაც რაოდენობის მიმებს. ჩემი თაობა ძირითადად ტექსტებით ხუმრობს. კი, აი ხა ტექსტებს გაჩვენებ. საბა თუ შეიძლება შენი ლეპტოპი რო გვათხოვ. და ვერ ვიტყვი რომ ეს ნიჭიერად ხუმრობს. ზოგი უკვირია. ეხა ესე ვიჟამთ, აქ კალთაში ჩავიდებ და გამოისახოს ის მიმები, რასაც გაჩვენებ და შენ შეაფასე სასაცილოა თუ არა. YouTube-ზე არის ეგეთი პოპულარული ვიდეოების სერია, ვიღაცა reacts. და თქვა აჩვენებენ მოხუცებს, აჩვენებენ ახალგაზრდებს, ან და მე როგორი შეთავაზება დარჩა და ან სამი აფრიკელი რეაგირებს კაიაკატას კლიპზე არის ეგეთი და იმიტომ აღმოჩნდა. ოცოცხლე თამაშები ხო იცი მე რისკ ჯგუფში ვარ და რამე ისეთი არ მაჩვენა. დავიწყოთ აქედან ახლა. ეს არის, არ ვიცი ხედავ თუ არა ტექსტს, ინგლისურად წერია, რომ ქართველები ცდილობენ რომ ახსნა რომ ჩვენ ვართ წილხვედრი ფტიშობელი. და ეს არის კორონავირუსი, რომელსაც სულ ერთია რას ამბობენ. ახლა რას? ხო, სასაცილოა და ნიშნის მოგებითაცაა, რა თქმა უნდა. ახლა რას გვეტყვიან? რატო არ გვიცავს? ვინ იცის ნიკო რა მასშტაბით შემოჭრილიყო? მაინც წილხვედრი ვართ. მაინც კალთაა გადაფარებული ბაშია. ეს არის ირანის მოქალაქე ახველებს ავტობუსში და ქართველი მგზავრები არიან. თარკობელი და ბაშია ჩუკი. ბაშია ჩუკი, რომელიც შენის ყველაზე საყვარელი ფილმია ყველაზე რაში და ხა. ზოგან მეც ვიხუმრე ნიკო აქ ნინომ დააცემინა და ვიხუმრე მეგობრებო, ვიხუმრე დააცემინება. სერიოზულად. აქვე ხა ზოგი მიმი ვის გაკეთებული არ ვიცით, ყოველჯერზე ვერ მიუწვდებით და მიმი მიმია რა ძმაო რა. ეს არის ხონიკერი და ბრეჟნევი. არ უნდა ვიკოცნაოთ ტუჩებში, არამედ უნდა ვიყოთ ისე როგორც არის ლენინი. კი, კაი გაფრთხილება არის. კი, კი, ჯობია. ესეც. არც ერთზე მაინდა-მაინც არ გაგცინებია. ნუ ახლა ნიჭიერად ხუმრობ. ეს შე რას თქვი, რომ როცა ღმერთი ქართველებს განსაცდელი მოუვლინე და ესენი ღლიცინებენ და ესეთი უკმაყოფილო სახით არის იგი. კი. ნუ დარმელაძის გავდო. რაღაც ეს წუწნელია, მაგრამ თუ არ ვიცი ვინ არის. რუსთავში. ეს მოკლედ შინ არის რუსთავში რაც ხდება, აფთიაქში 500 შეკრა პირბადე მოიპარეს, ქურდობაში 5 ადამიანი იღებდა მონაწილეობას, მათ შორის 2 ქალბატონი. ქალბატონი ქალი არ არის უდესი სიტყვა და 2 ქალი. თუმცა თუ პირბადეებს იპარავენ. რუსთავში ძირითადად ქალბატონები ცხოვრობენ. როგორც წესი ასევე ნახე, ეს არის ცდილობ ხოლმე რომ ინფორმაციის გადამოწმებას რადიო თავისუფლებაში და ისე არ ვდებთ. ამაზე არავარ დარწმუნებული რომ მოხდა, არ მოხდა, რაც სკრინშოტია. ეს რომ მომხდარიყო ჩვენი კორესპონდენტი რუსთავში დავით მჭედლიძე. ყველა პირბადეს ამოიღებდა. აქ როგორც ხედავთ არის შოთა რუსთაველი პირბადით და წაწერა ძულს უგულო სიყვარული ხეונה კოცემ ლაშმარლუში. კი. ყველანივე თანხმებით ამას. ძალიან კარგი. ეს ასევე რომ каранტინში მყოფ მოქალაქეებს ორცხობილა კორონა დაურიგეს. კიდევ ერთხელ არავარ დარწმუნებული მოხდა, არ მოხდა, არ გამკვირდება რომ მოხდეს, არ გამკვირდება რომ ფეიკ ნიუსი იყოს, მაგრამ როგორც ასაცილოს ისე გაჩვენებთ. ეს კარგი. ეხა ეს ვიდეოები
ვისაც არ გინახავთ ირანელი კაცის ვიდეო, რომელიც გამოვიდა და თქვა, რომ მადლობა ექიმებს, მე სახში მივდივარ ახლა და შეატრიეს, თქვენ არაფერი არ გინახავთ, ანუ ჩვენ რატო გვიყურებთ, გადადეთ ყველა საქმე და ნახეთ ის ვიდეო და ამასთან დაკავშირებული მიმები, რომელიც არაერთი არის ამასთან დაკავშირებით და დაკავშირებით ქორიძე ღლიცინებს იქ უაზრად. ანუ ეს ხო კრწანისის ბრძოლაში გამარჯვება ეს კაცი და მოღალატემ და ზარბაზნებმა მე ზარბაზნეების გარეშე უკან შეათრიეს. ეს კიდევ გვეყოლება ეს ირანელი მამაკაცი. ეს არის ნახე ქართველები პანიკაში ვარდებით ნინი დავლიანიძე first time ეს არის ხიდან კოენების ფილმი რო არის Netflix-ზე ბასტერ კიტონის თავა და სავალი არ ქვია აგრემ აქ ფილმს და ვინც არის ის ვინ არის ნინი დავლიანიძე არის ქართველი გოგონა რომელიც ცხოვრობს ვუჰანში და ყველა რო გამოუშვა ვუჰანიდან მე რამდენი დღეა იქ каранტინში აი იქ გვიწერია ნინი მე რამდენი დღეა каранტინში ჩვენ ახლა იქ გვიწერა 32 დღეა და თუ არ ჩვენ გვაქვს 32 კი ბატონო, რადიო თავისუფლებაში არის მისი დღიურები, ძალიან საყვარელი გოგოა, ძალიან ჭკვიანი გოგოა, მარტო საყვარელი როარ თქვათ და ვიდეო დღიურებიც აქვს და პრინციპში ჩვენ ყურებას ასევე გამორთეთ ეს და უყურეთ ნინი დავლიანიძის დღიურებს. ყველა ერთნაირად კარგი არ არის, მაგრამ ზოგს არ აუშავს. ეს როცა გაიგე რომ კორონა ბავშვებს არ ეკარება და ბავშვად კან. ამაზე გაგეცინა დანარჩენები უფრო სასაცილო, ეს არის დეგენერატული ხუმრობა. არა, კარგია. არა, სასაცილო. რო ატყუებს ჩაცი. ანუ არ მინდა რომ ესაუბრო. ეს ცოტა ძველი არის. ეს არის ჩინელი კიმ ჩონ ვუნი, ერთადერთი ადამიანი დედამიწაზე, რომელმაც 200 ქართველი მარტო გააქცია. ეს მატარებელში რო ჩინელმა დააცემინა ბავშვი. ვიცი კაცო ეგ ნახე რომ ის კორესპონდენტი რო იწევდა, რომ აქ პოლიცია არ გვიშებსო და ვერ შევდივართ რომ გავესაუბროთო და მატარებელი გამოცვალეს. მე ეს ყველაზე ძალიან ეს გამიკვირდა რომ არა თუ ან დეზინფექცია ჩაატარეს და კარგი ვაგონის ჩახსნას ველოდი აღარ მთელი მატარებელი გამოცვალეს. გურიაში ხო ხო იქ მცხოვრები ჩინელი ოჯახი რომელიც კაიხანი იქ ცხოვრობ რო წაიყვანეს და ციცხე გაუზომეს იმიტომ რომ იფიქრეს რომ აი რაშია საქმე. ეხა ნახე ეს არის მომენტი როცა კორონავირუსის დადასტურების შემდეგ ავტობუსში დააცემინებს ვიღაცა და ეს მგზავრები არის სასაცილო გოლ. ეს ვინარის? რა ეს რა კადრია? ბესელია და ზარდიაშვილი, რომელიც სახეზე ადებს ხელს. მოუბრუნდით ჩვენ საყვარელ ირანელ კაცს, რომელიც ექიმების ინფორმაციით ვერ არის, თუმცა ორი დღეა ვშველობთ რომ ვერ არის შეგულისხმობდა რომ ვერ არის თუ არა. ხო, არა, მე ვფიქრობ ვირუსის ამბავში. კაცი იყო. როგორ ლაპარაკობდა რომ მეო ხა მე ხა სახში მივდივარო, მე მოურჩი, არაფერი არ მშვი. დიდი მადლობა ყველას პროფესიონალებსო და იმ ორექიმს, რატო იყო რომ ერთ კაფანდრიაცვია და რას თვალებზეც ისინი აქვს და მეორე არის შიშველი და გამახსენდა ესეთი ხოკეისტები, კანადელი ვარსკვლავები რო იყვნენ, ხო ყველას ეხურა ეს ჩაჩქანები, მუზარადები და ერთი ორი ვარსკვლავი კაპიტანი ან ყოჩი ვინც ყავდა თუ ამ კასკის გარეშე იყო ხოლმე ესე ყინულზე რაც საფიფა თუ არის და ეს ხალხი ესეთი არის მას არ ჭერდება აქ სადაც ეს ნახე ეს რომელი სტატუსის ქვეშაც ეს ფოტო ნახე იქვე იყო ვიდეო სალონე ზურაბიშვილი ეგ ხო არა კლიპი არა მაქვს რომ ეგ არ ჩავმწერ ამიტომ რომ მხოლოდ ფოტოები არის ხორიძე მაგრამ აჰა რა ვიცი ეგეც ვაჩვენოთ ეს არის თავრობა რო გიგულავას უკან ა მეათრევს ასე პოლიტიკ მატროსოვზე ეს იგივე მის ხუმრობის გამეორება შე რო გეცინება რომ დიდებს რო პატარებივით აცვიათ იმიტომ რომ პატარებს კორონა არ ემართებათ. მაგარია ეს. წავიდე ბავშვებისთან საცმელები იქნება. აი, პირბადე. პირბადების დეფიციტი ხო არის ყველგან. მიუხედავად ის რომ მაინდამაინც არ შველის არაფერს. დავწერთ ბიბლიის თემებს. კი ბატონო. ადამიანის ეს არის საქართველო, ეს არის კადრი ფილმიდან ევროტური. მის კუზია ეს კაცი. მის კუზი, რომელიც სექსუალურად ძალადობს ამაცე და ეს ჩვენ რო საქართველოს და ჩვენი კვერცელი სამეზობლო დაფეთებული. სამეზობლო, რომელსაც ჩვენი ეშინიათ. იქ არის ახლა ეს არის შეწყდეს საქართველოსთან მიმოსვლა და რაღაცებს ამბობენ. ჩვენ არ გვეწყინება, იმიტომ რომ ბუნებრივია იქნება. ხო. აქ არის სკრინშოტი იყო ვიღაცის, რომელიც აქ არა მაქვს. მეათასე დო ამბობ ჩაიკეტოს საზღურებიდან უნდ ვიღაც ტიპი არის უბრალოდ. ხო, აი ხლა თურქეთში უნდა იყოს ესეთი დიდი მოძრაობა, რომ გურჯები არ შემოუშვათ. მაგრამ არ არის. თურქეთში არის კორონა? არ არის. ჯერ. აუ თურქეთში ომი და უბედურება არის ისის სირიაში, ხო, უბრალოდ გუში მოხდა ცოდი ამბები. რუსული იმპერიალიზმი. ეს ისევ ჩვენი ირანელი კაცი, რომელიც ამჯერად სამწლიანი დამოუკიდებლობაა და რუსული იმპერიალიზმი უკან მიგვათრევს. სოუსე. ეს არის ეს კარგად, ერე. ეს არის კორონა საქართველოსში დაფიქსირდა მტირალა და მე გახინებული იგივე კაცი, იმიტომ რომ ახსენდება რომ ფეროს აერზე არის გაზრდილი. სესტაფონში ის ვერ მოკლა. უი, შავჭირძემ კითხულობდი ის ალექსანდრე ორბელიანის მოგონებებს გუში მე-19 საუკუნის დასაწყისში ჩავიჭირის ის რომ იყო თბილისიდან გარბოდნენ, იხიზნებოდნენ ოჯახებით
ოჯახებში ტოვებდნენ მოსამსახურეებს, უტოვებდნენ პურს, ფქვილს, რაღაცას და თვითონ მარტო. ეგ ძალიან საინტერესო წასაკითხია, იმიტომ რომ რომელი მე-12-ე, მე-13 საუკუნეზეა, ხო ლაპარაკი? არა, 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 მე-19 საუკუნის, აი 10-იანი წლებია. ხო. მამა მე მანამდეც იქნებოდა რაზია. ხო და ის მაშინ მე-13 საუკუნეში იყო, ნახევარი ევროპა რო აღარ იყო. 50% მოხდა და ეს ბაქტერია. აი აქ იმაზე დამოკიდებულებაზე ეს ალექსანდრე ორბელიანიც ამბობს, ესეთი წესივით იყო რა. თბილისიდან ხომ ანუ დიდი ქალაქი სადაც იყო იქ ვრცელდებოდა უფრო ის მოსახლეობა სადაც უჭიროთ რომ მიდიოდიო ხო ნებისმიერ სოფელს სადაც არ მოგაჩერებულიყავიო ნებისმიერი ოჯახი გიღებდა რა ესე ნუ ესენი კი ეტანებოდნენ რომ გასულიყვნენ და ტყის პირას და რაღაც ესე караვივით დაედგათ და იქეც ხოვრათ მაგრამ ნუ აი ეს ხელის გამართვის ამბავში და ოჯახი არ შეგიფარებს ეგრე არ ყოფილა არა და ევროპაში ეგრე იყო უნდათ მანამდე ამბობ ხა ხა რაღაც კაი პოდკასტს მენდი მაგაზე 1-3 საათი იყო და ერთ-ერთი რაც სკანდინავიურ ქვეყნებში ქონდათ თქმულებები, საიდან მოდის ეს შავი ჭირი. და მაშინ იყო რომ აი ბავში მოდის, იმას შეიფარებ და შემდეგ ის ბოროტისული აღმოჩდება და მე ამბობდნენ რომ სავარაუდოდ ამას აქ რეალობაში ფესვები, იმიტომ რომ თუ სახლში ხარ და ბავში მარტო მოვიდა, იმ ბავშვს პრობლემას არ არიან, სავარაუდოდ ჩავი ჭირით მოკვდნენ და ის ბავშვიც მატარებელია და არ უნდა შემოუშვა სახლში არა და რავალია და მეორე მხრივ რა უნდა ქნა და არ გვინდა შავჭერზე ეს ცუდი იყო. ეს ისე ირანელი ყმაწვილი რომელიც ეზოში სათამაშო ჩასული მე და აპირებს რომ ეზოში ითამაშოს, მაგრამ ბებია და დედა მას ეს საყვარელია. აუ ცოტას ვითამა, ცოტას დაარჩები. აუ დაარჩება რა იზოდე იდა და ამოდი. ეს არის კონკი ხუმრობა არის, იმიტომ რომ ხვდები კრაკადრია. მომწერდი. ეს არის ვანომერაბიშვილი რო გამოვიდა. ეს კადრი და ანუ თქვა ეს ირანელი კაცი არის ჩამონტაჟებული აქ და ეს ქალი უკნიდან ეს არის ნახე რადიო თავისუფლების ჩვენი კადრიდან არის აღებული ერთი და მეორე ორსაფეხურიანი ხუმრობა, მაგრამ თავიდანვე ვერ მიხვდები და თან ჯერ არ ეუბნება ეს რომ ვერ ახარ შემოდი უკანო. ანუ თქვა ანუშკამ უკვე დაღვარა რძე, რძე კი არ მზე, რატო დაღვარა ანუშკამ ღმერთო ჩემ. ზეთი. ვიცი, რაც დაღვარა. არა, ის ნა არის, ჯერ უყურებს. ეს ის არის კაცო, შევიდა და მეორე ის ნიღბიანი გამოიყვანა, უფრო სერიოზული ტიპი. და ეს ჩემ ყველაზე საყვარელი იყო რომ ღვთისმშობლის კალთა, ჯანდაცვის სამინისტრო, მრევლი ლოცვაკურთხევა და მაინც შემო ეს ქალი იმდენად მიყვარს და აი ამ ფოტოს ნებისმიერი რამე რო დააწერო კი ეს იქნება ჩემთვის სიხლით შემოვიდა შემოანგრია ეს რა არის რაც ტიშობის ხოდი ჩენშტო გაოქმაგულე გაოქმაგულე არა უშავს არა უშავს და ეს უცხოური რომ 90-იანი წლების რეივ სცენას იმისთვის არ გადავურჩი რომ ლაით ლუდის სახელობის ვირუსმა მომკლასო. ანუ იქო ისეთი ნარკოტიკები მაქვს მიღებული, რომ არ უნდა ვიყო ცოცხალიო და ეხა კორონა რას მიშნავს? აღარ უნდა მქონდესო ღვიძლი, არ უნდა მქონდეს. ასე არაფერს არ ნიშნავს თავის ძროზე რა ხდებოდა და როგორ ხდებოდა. ეს მიმები შეგირჩიე, რაც ნახე. გუშინ ღამე გავათენე და სპეციალურად ჩვენ ზოგი ალბათ ნანახი გეკნებოდა. მე მადლობას გეთქვი, ნიკო, რომ შეაფასე მაყურებლისთვის რამდენად კარგი და სასაცილო იყო საბა დაიბრუნე შენ ნახე. ორი ხელით რო ეს არ ქნას. მადლობა დიდი. მადლობა მინდა გითხრა, ნიკო, რომ აი რაღაც ცოტა ხნით მაინც დამავიწყე კორონავირუსთან დაკავშირებული ეს. ჩვენ ახლა ამას რო წერთ, ეხა 15 წუთის წინ დაფიქსირდა მეორე შემთხვევა, უფრო სწორად ყველა დაფიქსირდა, მაგრამ ეხა თქვენს და უფრო ხალისით ვიყავით დილას, თუ ერთი შემთხვევა მაინც უფრო ხალისიანია, მიმები გავაზიარეთ, რაღაცა პირბადეები არ არის და ეხა მეორე რო დაფიქსირდა ეს ანუ სასაცილო არ არავინ არ ფიქრობს ეს სასაცილო ამარა მეორე მხრივ აბა რა უკვე ხო თავზე ნაცარი დავიყაროთ და თავი მოიკლა წინასწარ ხო არა გვაქვს ხო და ნუ რაღაც პერიოდი მოგვიწევს აი ამასთან ერთად აი ამ ამბავთან ერთად ცხოვრება რა და ერთი რაც გონია რომ მიმების მარადი ამოწურული ანუ ახალი აღარ იქნება თუ რამე არ მოხდა მაგრამ გახსოვს წყალდიდობის დროს აშმალახა ბოლოს გამოჩნდა და მაგან გვიქნა აშმალახა ძალიან მაგარი სასაცილო ხუმრობა იყო ჩემი აზრით როგორ გაუმკლავდეთ ქუჩაში გამოსულ ვეფხს ხო ეგ იყო იმიტომ რომ ვიღაცის სიძია როგორც მოგეხსენებათ არის უცხოელი მე მგონი აფრიკელი უცხოელი გულისხმებოდა და იმან იცის ვეფხესთან სადაც ვეფხები არ არიან არა იქ ესეთი ამბავი იყო არა ის რომ არიან იქ ვეფხები მე ეგრე მახსოვს აა გახსოვს ჯიმი ჩვენ დროს რომ იმები იყო ძივინოსტე გოდი მაში რო ქონდა იმები გაზეთი კიდე მაშინ მიმები კი არის გაზეთი კიდე გახსოვს ზვიადის დროინდელი, მაშინ ზვიადის წინააღმდეგ რო აქციები იყო. ხო, რავი რა. უშვებდნენ ხელით დახატულ ოპოზიციურ გაზეთებს. კაცო, მე რაღაც საბეჭდ ბანკანაზე რო ვაკეთებდი, რაღაც ისტორიას ვაკეთებდი, ის იყო საბეჭდ ბანკანათი აწყობილი, ის ჩევლებრი საბეჭდ ბანკანით აწყობილი გაზეთები. დაიამ. წავით. წავით ახლა დავი ანტისეპტიკ
კურად ყველაფერი გავაკეთოთ 18 წამი დავივანოთ ხელები და მე ვნახოთ რა განსხვავება აქვს. 18 მე 22 და საშუალოდ. საშუალოდ იქნება. აბა გაძლებას თუმცა იმედია შევხვდებით მომავალ გამკითხვის. კაია. მეტყვი კარგად მაგო. განკითხვის დღე როგორი სახელი გვაქვს? აი მარტ ესე უნდა დაგვეწყო. აი მართლაც მოვიდა განკითხვის დღე. გეყოფა. კაი, გეყოფა. მიმები.